საუბრობდა სპორტის სასახლიდან. Parulim osmanebis saqanom deblo regulirebis mizni chekhnili samushao jgupi dges morik shekhodras gamartavs. Rogorc snobilia mesame sektors ukve momzadebuli aks modeli romelits kveqanashi parul miquradebasa da mis kontrols gansazqvs. Akhla saintereso gaiziarebs tu ara mat mosazrebas umravlesoba. Ani Berukashvili gvetqvis detalebs ani gismet. Nu s-a rugat snobilia, șenge, hebas, parglepsi, gartiane, buliara, samtorov, organizație, bi, ithoven, romșeikna, specialuri, sagent, oromosa, cekneba, egret, odabuli, casa, rebida, romelic, gaucov, servisul, saptrobi, samsahurabs, musmeneptan, da, kauši rebit. Mesame sector, jats, hadaben, romisinit, hevandal, șehotraze, uka, muismenen, umravle sobis pozicijas, umravle sobis koncepcijas, romelic, čemu šala bulia, oksheli su plebas, isini amboben, romtuki, isakit, hebi, romelic, mat, principul, admiačnie, tarik, neba, gatualisti, nebuli, araris, gamuric, hulir, mat, samušao, gupi, romelic, musmeneptan, da, კავშირებით მუშაობს დატოვონ. Ჩვენი ვერსიით უნდა შეიქმნას ქვეყანაში სპეციალური სააგენტო, რომელსაც ექნება სწორედ გასაღები და რომელიც სერვისის სახით გაუწევს მომსახურებას უსაფრთხოების სამსახურებს. სამუშაო პროცესს გვაჩვენებს ჩვენ რამდენად გაიზიარებს ხელისუფლება ჩვენს ხედვებს, როგორც ვიცით, თვითონ სამთავრობო გუნდიც აპირებს თავისი კონცეფციის დავარიანტის წარმოქმნას რამდენიმე შეხვედრაზე და უკვე ამ ორშე ვარიანტიდან გაგრძელება ერთ-ერთზე დიდი ალბათობით მუშაობა და კამპანია შეგეხებას მყარი პოზიცია არის რომ თუკი ჩვენი რაღაც პრინციპული პოზიციები არ იქნება გათვალისწინებული ჩვენ ალბათ დავტოვებთ შემდეგ უკვე სამუშაო ფორმას. Რა შეეხება უმრავლესობის კონცეფციას, ეკაბესელი აცხადებს, რომ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით ისინი თანხმდებიან არასამთავრობო სექტორთან, თუმცა არსებობს განსხვავებული პოზიციები. ესელიამ განაცხადა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გათვალისწინებული იყოს საერთაშორისო გამოცდილება და მათ უნდა მიიღონ ისეთი მოდელი, რომელიც ევროპულ ქვეყნებშია აპრობირებული. Რაც ნახეთის პროექტი 8-9 საკითხში გვაქვს სრული თანხვედრა, ეს მნიშვნელოვანი პრინციპული საკითხებია. Ფიქრობთ, რომ სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები სასამართლო კონტროლი ისევ იყოს ძლიერი, პერსონალურმა ინსპექტორის კონტროლი იყოს. Სიახლე იქნება ის, რომ ახალი საპარლამენტო კონტროლი იქნება შემოთავაზებული, პარლამენტსაც ჰქონდეს მაღალი ლეგიტიმაცია, რომ ოპერატიულ ტექნიკურ სააგენტოს, რომელიც სერვის განახორციელებს, ამ სააგენტოში ინფორმაციის გაცვლის და მის საქმიანობას დაკვირვების საშუალება ჰქონდეს პარლამენტს. Საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად ფარულ მიყურადებასთან დაკავშირებული კანონი კონსტიტუციასთან შესაბამისობაში 31 მარტამდე უნდა მოვიდეს. Მესამე სექტორში აცხადებენ, რომ თუკი ცვლილებები რეალურად არაფერ შეცვლის, ისინი კიდევ ერთხელ მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს. Მადლობა, ეს იყო ანი ბერუკაშვილი. Დღეს